დაიწყო დაკავებების სერია, როგორც ჩანს ჩიტაძის ქუჩაზე, იქ სადაც მარიამ გაფრინდაშვილი მუშაობს. მარიამ, თუ არის ცნობილი შენთვის აქციის რამდენი მონაწილია დაკავებული? ეკო, რამდენიმე წუთის წინ აქ გაუშვეს ცრემლსადენი გაზი და მე რაც დავინახე, ამ წუთებში მხედველობა ცოტა რთულია. აქ რაც დავინახე, აქციის ორი მონაწილეა დაკავებული, ერთს გაატარეს კორდონი და ეს ადამიანი მიუახლოვდა რობოკოპების კორდონს და ერთს ის კორდონის გაატარებით შეიყვანეს სპეციალური რაზმის წარმომადგენლებმა და სავარაუდოდ უკვე გადაიყვანენ წინასწარი მოთავსების იზოლატორში. მოკლედ, ვინც კი უახლოვდება, პაპუნა ეთერში ვართ, ვინც კი უახლოვდება სპეციალური დანიშნულების რაზმს, ყველა შეყავთ კორდონის მიღმა და შემდეგ უნდა ვივარაუდოთ, რომ ასე ხდება კორდონის გატარებით, გინებით მათი დაკავება. დაახლოებით ორი პირი დააკავეს, მე რაც რისი დანახვაც მოვასწარი. და მოკლედ, კორდონთან მიახლოება არის აკრძალული, როგორც ჩანს, იმიტომ რომ სპეცრაზმი და უფრო კონკრეტულად არა რობოკოპები, არამედ აი ეს დანაყოფი, რომელიც დგას წინ, ეს ადამიანები მომენტალურად მათ აკავებენ და კორდონის გავლით რობოკოპების მიღმა ატარებენ. ვითარება პერიოდულად აქ იყენებენ წყლის ჭავს, გამოიყენეს რამდენიმე წუთის წინ ცრემლსადენი წიწაკის სპრეი, უფრო სწორად. აქციის მონაწილეები იმყოფებიან ჩიტაძის ქუჩის, კი უფრო სწორად რუსთაველზე, ჩიტაძის ქუჩის დასაწყისში და როგორც კი ისინი ცდილობენ, რომ მოუახლოვდნენ ამ პერიმეტრს, მომენტალურად შემდეგ იწყება ხოლმე ან წყლის ჭავლის გამოყენება. მე ხა სხვაჩორს ვეცდები, რომ რა დააშავა იმ ადამიანმა, ანუ რა